ქრისტი სახეზე გაწერია სიტყვა და ეს სიტყვა ეხლა შენ უნდა გამოიცნო 10 ცდით. კომენტარებში დაწერეთ, რომელ ქალაქში მოვიდეთ, ანუ რომელ უბანში მოვიდეთ და რომელსაც ყველაზე მეტი ლაიქი ექნება, იქ მივალთ შემდეგ ჯერს და იქ გადავიღებთ ძალიან ბევრ რაღაცას. ცხოველია? არა. უსულოა? არა. ადამიანია? კი. ქალია? არა. კაცია? ანუ კაცია ხო? არა? კითხვა არ დამისვი? <laughs> კარგავ. კი და ხუთი კითხვა. ქრისტი დაკარგე უკან. შენ თავს ეკითხე, ანუ შენ თავს კითხე შენ თავში და ეს მე მკითხე. აუ, კარგი რა შემთხვევით წამოვიდა. ქრისტი. ცნობადი სახეა? ცნობადი სახე არის. მსახიობია? არა. მომღერალია? არა. სპორტსმენია? დიახ. UFC? არა. ფეხბურთი? კი. და ეხა პასუხი უნდა მითხრა, ქრისტი. ან რონალდო იქნება, ან მესი. ან ეგეთი პრიმიტიული გგონი ვარ? არ არის ეგ? მეთქი რონალდო, მესი, ან მბაპე იქნება, ან კვარაცხელია იქნება, თქვენ რაღაცა ისეთი აი ხალხს, რომელიც ძალიან უყვარს. ფურცელი ისეთი პატარაა, კვარაცხელია იქ ვერ ეწერება ვერანაირად ქრისტი. წვრილი შრიფტებით ხო შეიძლება იყოს ცოტა. ხო, მაგრამ მერე არ გამოჩნდება. აა, კაი. რატო არ დაწერია ერთი კვარაცხელია რა? იმიტომ რომ ძალიან დიდი სიტყვაა, ქრისტი. კვარა! აი, ეგ შემეძლო დამეწერა. სამი წამი გაქვს. 1 2 3. ვერ გამოიცანი. მართლა? დასრულდა თამაში. მანახე რა ეწერა? წააგე, ქრისტი, რა განა? გამოვიცანი. წააგე, წააგე. მანახე რა ეწერა? წააგე.